როგორც ჩვენი პარტნიორები, ასევე ჩვენი ოპოზიცია. Იმაში რომ აუცილებელი კონსტიტუციური ცვლილებები მაინც მოხერხდეს რომ განხორციელდეს. Იმისათვის რომ შემდგომ შევქმნათ საფუძველი, ასე ვთქვათ, შემდგომი განვითარებისა, რაც უფრო მეტის გაკეთება მოხერხდება, ბუნებრივია, მით უკეთესი იქნება, მაგრამ აუცილებელი მინიმუმი როგორმე მაინც უნდა გაკეთდეს. Და ამისათვის არა მარტო პოლიტიკური პარტნიორები და პოლიტიკური ოპოზიცია უნდა დავარწმუნოთ ამაში, არამედ საზოგადოება უნდა დავარწმუნოთ ამაში. Ამიტომ ამიმართულებითაც საჭიროა გაცილებით უფრო ინტენსიური ურთიერთობა საზოგადოებასთან. Და ამაში მინდა იმედი ვიქონიო, რომ მედიაც გვერდი დაგვიდგება და მოგვეცემა იმის საშუალება, რომ საზოგადოებასთან ჰქონდეს ასეთი მჭიდრო და ინტენსიური კონტაქტი. ვადლობთ.